საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი 10 ივნის იტალიის ქალაქ მილანში ქართული ოცნების მთავრობის წევრების მიერ საქართველოს გენერალური საკონსულოს ოფიციალური გახსნის ცერემონიალს ეხმაურება და ამბობს, რომ ასეთი რამ დიპლომატიას არ ახსოვს. როგორც ირკვევა, მილანში საქართველოს საკონსულო 2023 წლის 24 ნოემბრიდან ფუნქციონირებს. გენერალურ კონსულად კი გენერალურ კონსულად ნატალია კორძაიაც 2003 წლიდან არის დანიშნული. თუმცა ქართულმა ოცნებამ უკვე გახსნილი საკონსულო კიდევ ერთხელ გახსნა. როგორც საქართველოს მთავრობის ოფიციალურ Facebook გვერდზე წერია, გენერალური საკონსულოს ოფიციალურ გახსნასა და დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით მილანში ვისკონტების სასახლეში ანსამბლ ბასიანის კონცერტი და ოფიციალური მიღება გაიმართა. ღონისძიებას ირაკლი კობახიძე, მაკა ბოჭორიშვილი, კახა კალაძე და ასევე მილანის მერი ჯუზეპე სალა ესწრებოდნენ. სალომე ზურაბიშვილმა საკონსულოს გახსნას ვადაგასული უწოდა და თქვა, რომ ქართულ ოცნებას ამ ღონისძიებით ორი მიზანი ჰქონდა. პირველი, საზოგადოებისთვის იმის ჩვენება, რომ მათზე სანქციები არ მუშაობს და მეორე, რომ დიპლომატიური იზოლაციის არ ეშინიათ. მისივე შეფასებით ქართული ოცნება ამ ყველაფრით ცდილობს მოსახლეობა დაარწმუნოს, რომ ის სახელმწიფოს წარმოადგენს.